საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს აქვს უფლება ცხოვრობდეს ჯანმრთელობისთვის უვნებელ გარემოში და ფლობდეს ინფორმაციას მისი საცხოვრებელი გარემოს შესახებ. გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი ჰაერის დაცვის პოლიტიკის შესახებ აქტიურ კამპანიას იწყებს. შეიქმნება საჯარო სივრცე, სადაც ნებისმიერი დაინტერესებული მხარე დარგის ექსპერტებისგან მისთვის საინტერესო კითხვებზე პასუხებს მოუსმენს და საკუთარ მოსაზრებებსაც გამოთქვამს. რა უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა და რა არის აუცილებელი და რა ღონისძიებები აუცილებლად გასატარებელი ჰაერის დაბინძურების მაქსიმალურად აღმოსაფრელად? თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარი გვერდება ქალბატონი თამარა ალადაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის დირექტორი. დილამშვიდობით. მოგესალმებით. რა უნდა იცოდნენ მოქალაქეებმა ჰაერის დაბინძურების შესახებ? დავთვალოთ რომ გვითხრათ რა არის ჰაერის ძირითადი დაბინძურებელი. დილამშვიდობისა, პირველად ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ისეთი საინტერესო თემის განხილვისთვის, როგორიც არის ატმოსფერული ჰაერი, ჰაერის ხარისხი და ზოგადად ჰაერის დაცვის პოლიტიკა. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ჩვენ უშუალოდ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი ვიწყებთ აქტიურ კამპანიას ჰაერის დაცვის პოლიტიკის შესახებ. ჩვენი ძირითადი მიზანი არის მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია ჰაერის დაცვის პოლიტიკის შესახებ. რა ღონისძიებები ტარდება ქვეყანაში, რა არის მართალია ჰაერის დაცვა, ზოგადად არის ძალიან რთული კომპლექსური საკითხი და ჰაერის დაბინძურება არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოს დაცვითი დაბინძურება და გამოწვევა, მაგრამ ამას როგორ უნდა ვეფუძნოთ, რა ღონისძიებები ტარდება და ჩვენ ძირითადი მიზანი არის რომ ხალხს მივაწოდოთ ის ინფორმაცია და სანდო და ეფექტური გავხადოთ უფრო კომუნიკაცია მოსახლეობასთან და სამინისტროს შორის. ანუ რა უნდა იცოდეს მოსახლეობამ ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა არის გამოწვევები, მაგრამ ხშირად ვრცელდება ისეთი ინფორმაცია, რომელიც არ არის რეალური, არ არის სანდო. ჩვენ ზუსტად ვქნით იმ საჯარო სივრცეს ამ შემთხვევაში და ვაწყობთ ამ დისკუსიას ჰაერის დაცვის პოლიტიკის შესახებ და ეს არ იქნება მხოლოდ ერთი დისკუსია ჩვენ მიერ ჩატარებული, იქნება ძალიან ბევრი ღონისძიება ჰაერის დაცვის პოლიტიკის ფარგლებში, რასაც ჩავატარებთ, რომ ხელი შევუწყოთ და გავიგოთ რა აინტერესებს მოსახლეობას და მივაწოდოთ ზუსტი და სანდო ინფორმაცია პროფესიონალებისგან. უშუალოდ. აი ამას ზუსტად ხვალ გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრში 6 საათზე გამართულ ღონისძიებაზე დისკუსიის დროს გაიგებთ მოსახლეობა და ყველა დაინტერესებული ალბათ ყველაზე მეტად არის მოვასწროთ თქმა, აინტერესებს ამ უბრალოდ საზოგადოებას რა დაავადებებს იწვევს ჰაერის დაბინძურება. აი ამაზე თუ შეგიძლიათ რომ კონკრეტულად გვითხრათ. და ბიზნესებიც რო ჩამოგვითვალოს დაბინძურ, აი კონკრეტულად რა აბინძურებს ჩვენს ჰაერს? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი ამ შემთხვევაში ჰაერის ხარისხის არის რა თქმა უნდა ავტოტრანსპორტი, არის ასევე მტვერი, არის სხვადასხვა დამაბინძურებლები, რაც მნიშვნელოვანია და ზუსტად ამის შესახებ გვინდა რომ მივაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია მოსახლეობას. მაგრამ ასევე იწვევს ჰაერის დაბინძურება რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღწერთ, მნიშვნელოვან დაავადებებს, არის ეს რესპირატორული დაავადებები, არის ეს გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, სხვადასხვა სახის დაავადებები. ხშირად გონიათ ხოლმე, ასევე გამოდის ხოლმე, გადის ხოლმე ინფორმაცია რომ ეს არის ჰაერში არის ტყუილის შემთხვევა, რაც ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის დაავადებების კუთხით, მაგრამ ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვით რომ ატმოსფერულ ჰაერში არის ტყუილის შემთხვევა. ძალიან ხშირად ტარდება ამ მიმართულებით კვლევები, გარემოს ეროვნული სააგენტო ატარებს გამოკვლევებს, რაც ატმოსფერულ ჰაერში უშუალოდ ტყუილის შემთხვევა არ ფიქსირდება. თუმცა მოსახლეობაში არსებობს ეს აზრი რომ საკმაოდ დიდი არის ტყუილის შემთხვევა. როგ თუ აპირებთ რომ ამასთან დაკავშირებით მიაწოდოთ კონკრეტული ინფორმაცია? რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ზუსტად ეს არის და გამოწვევა იქიდან გამომდინარე რომ ამის შესახებ ვრცელდება ხოლმე ინფორმაცია. თუმცა ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვით რომ ატმოსფერულ ჰაერში არის ტყუილის შემცველობა, ამის კვლევები ადასტურებს არამარტო ჩვენ მიერ სამინისტროს, მაგრამ არის სხვა დამბინძურები, კიდევ შეიძლება იყოს ეს ნიადაგი, შეიძლება იყოს ეს წყალი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის შიდა ჰაერი, რომელიც არ არის გარე ჰაერი და ხშირად ერევა ხოლმე, არის ხოლმე აღრევა ამასთან მიმართებაში. რას ნიშნავს შიდა ჰაერი? ვაუხსნა შიდა ჰაერი არის მაგალითად შენობებში არსებული ჰაერი, რასაც შენობები, სადაც ჩვენ რეალურად ვატარებთ ძალიან დიდ დროს, ეს არის შიდა ჰაერი, რასაც ჩვენ სუთქავ და არა ატმოსფერული ჰაერი. რაზეა დამოკიდებული განსხვავება შიდა ჰაერს და დაუშვათ გარეთ ჰაერს შორის? აპარატურაზე, ავეჯზე დაუშვათ, აი რა ქმნის შიდა ჰაერს? ამ მიკროკლიმატზე იგივე მტვერი, იგივე არის ის ნივთები, რაც გვაქვს სახლში, შენობებში, შეიძლება იყოს ტყუილის შემცველი, მაგალითად ნივთები, საღებავები იქნება, შეიძლება იყოს ეს თუნდაც სათამაშოები ან ნახატები. ვენტილაციის ხარისხი
რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა ეს საკითხი იქნება შიდა ჰაერის საკითხები, გარე ჰაერი, ატმოსფერული ჰაერი, ზოგადად ჰაერის დაცვის პოლიტიკის მიმართულებით რა ღონისძიებები ტარდება და რა ღონისძიებები აქვს დაგეგმილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამაზე ვიწყებთ ხვალიდან უკვე აქტიურ კამპანიას და დაგეგმილია ამაზე აუცილებლად ცოტა მოგვიანებითაც გითხავთ ერთი რამ არის საინტერესო რომ იყო რამდენიმე საერთაშორისო კვლევა სადაც საქართველოს მოხსენიებული იყო დაწინაურებული ასე ვთქვათ სიაში ჰაერის დაბინძურების მხრივ და მიწდებული კი იყო ერთგან პირველ ადგილზეც კი რამდენად სწორია ეს ინფორმაცია კი ბატონო ეს იყო გავრცელებული ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის ინფორმაცია რომელიც სამწუხაროდ იყენებდა ძალიან მოძველებული ინფორმაციას ეს ხო 2005 წლის მონაცემები სწორედ აქტიურ საკითხის აქტიურობიდან გამომდინარე ჩვენ და ჯანდაცვის სამინისტრო მაშინ მოვიწვიეთ უშუალოდ ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის წარმომადგენლები ექსპერტებმა დაგვიდასტურეს რომ მათ ჰქონდათ ძველი ინფორმაცია შაშან მოახერხეთ ჩვენ და გავუგზავნეთ უკვე განახლებული ინფორმაცია რომ მათ გამოეყენებინათ უკვე 2017 წლის ინფორმაცია და წელ ზუსტად და ინფორმაციაში რა წერია რა წოდეთ არის ახალი კვლევების შედეგად შესაბამისად საქართველოს უკვე რა თქმა უნდა არ არის მეოთხე ადგილზე არის 70-იათი ადგილზე ასევე აღნიშნავდი რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამ კვლევას ატმოსფერულ ჰაერთან დაკავშირებით არ იყენებს მხოლოდ მტვრის მიკრო ნაწილაკების შესახებ ეს არ არის მთლიანად ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების შესახებ საინტერესოა ბუნებრივია ინფორმაციის მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის და აუხსნათ მათი როლი როგორ შეუწყონ ხელი იმას რომ ნაკლებად დაბინძურდეს გარემო მაგრამ გარდა ინფორმაციის მიწოდებისა რომელი უწყებები იბრძვიან იმისთვის რომ გავასუფთავოთ ეს ჰაერი არ დავაბინძუროთ და ასე შემდეგ ერთია ვაწვდით ინფორმაციას მაგრამ რას ვაკეთებთ ფიზიკურად იმისთვის რომ გავაუნჯობესოთ ჰაერი რა თქმა უნდა ინფორმირებულობის პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ის ღონისძიებები რომელსაც ქვეყანა ატარებს საქართველოს მხრიდან ერთ-ერთი მთავრობის მხრიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება არის თუნდაც ტექტაგდიერების აღდგენა და ამ მიმართულებით ღონისძიებების გატარება ასე შეიძლება რომ იგივე ტექტაგდიერება მივიჩნიოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამა არის რაც სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება გადაიდგას და იყო ასევე ჩადებული ეს მოდინი როგორ რაღაცა კვლევა ალბათ არსებობს ხომ თქვა რაღაც 2 წლის შემდეგ 3 წლის შემდეგ ტექტაგდიერება როდესაც დასრულდება რა ვითარება იქნება ქვეყანაში მოდინი ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ამ მხრივ ეს ხელ შეუწყობს უშუალოდ მანქანების ავტო პარკის განხალგაზრდავებას მისი ხარისხის გაუმჯობესებას იქნება ნაკლები გამონაბოლქვი და უფრო გაუმჯობესებს ჰაერის ხარისხს მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ღონისძიება მხოლოდ იმ მრავალ ღონისძიებას შორის რაც დაგეგმილი არის ქვეყნის მხრიდან ერთ-ერთი ასევე აღნიშნავდი სახელმწიფო პროგრამა თბილისში ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების შესახებ რომლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის თუნდაც ეს ტექტაგდიერების აღდგენა მართალია ეს მოიცავს თბილის და უშუალოდ თბილისის პროგრამა არის მაგრამ ჩადებული არის ბევრი ღონისძიება რომელიც ზოგადად მთლიანად ეროვნულ დონეზე აი ამას ვამბობდი ზუსტად რომ არის თბილისის პროგრამა მაგრამ რეალურად ჩადებული არის ძალიან ბევრი ღონისძიება რომელიც ვრცელდება ეროვნულ დონეზე თუნდაც ტექტაგდიერება ავტოპარკის განხალგაზრდავება შედის ამ სახელმწიფო პროგრამაში ჩვენ დავიწყეთ საუბარი ამ თემაზე დღეს ვახსენეთ თუ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ყველა ადამიანს აქვს უფლება რომ გაიგოს როგორ გარემოში ცხოვრობს აი მე მაგალითად ცხოვრობ რაღაც გარკვეულ მისამართზე და მაინტერესებს რამდენ სადაც ყოველდღე დადის ჩემი ოჯახის წევრები ვსეირნობთ მაინტერესებს როგორია გარემო იქ სადაც მე ვცხოვრობ ვის უნდა მიუმართო და ვინ გამცემს ამ შეკითხვებზე პასუხს ნებისმიერ დროს თქვენ შეგიძლია მოითხოვოთ ინფორმაცია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან დარეკოთ თუნდაც ცხელხაზე 153 ან მიმართოთ უშუალოდ მის სხვადასხვა უწყებებს რომელიც ზრუნავს ამ მიმართულებით უშუალოდ ინფორმაციის გავრცელების მიმართულებით ჩვენი უწყებაც არის ჩართული გარემოს დაცვის ინფორმაციისა და განათლების ცენტრი და სწორედ ინფორმირება და განათლების ხელშეწყობა არის და ასე უშუალოდ ამ მიმართულებით მონიტორ რინგის ჩატარება იქნება, კვლევა იქნება, ჩართული არის გარემოს ეროვნული სააგენტო. როდესაც მიმართავთ გარემოს დაცვის სამინისტროს კონკრეტულად პირობითად ავიღოთ გდანი, რომ მე ვცხოვრობ დანში და მინდა შესწავლოთ, თქვენ მოდიხართ და კონკრეტულ ადგილს შეისწავლეთ. კი ბატონო, ესეც შესაძლებელია ზუსტად, რომ თქვათ უშუალოდ საქართველოში 4 ქალაქში, 4 დიდ ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ბათუმში და ქუთაისში მიმდინარეობს ავტომატურ რეჟიმში მუდმივი გაზომები ჰაერის ხარისხის და ამის შესახებ გვაქვს ინფორმაცია და სამინისტროს აქვს ზუსტი მონაცემები, მაგრამ რა შეიძლება მაგალითად უშუალოდ გლდანში არ არის დაყენებული ავტომატური სადგური, მაგრამ გვაქვს მობილური სადგურები, რომელიც შეგვიძლია გამოგზავნოს სამინისტრომ და გარშემოს იქ უშუალოდ ხარ ატმოსფერული ჰაერი. დიდი მადლობა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვით ინფორმაციის და განათლების ცენტრის დირექტორი ქალბატონი თამარ ალადაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ასეთი იყო ბიზნესი ახლები დღეისთვის. ძალიან დიდი მადლობა.